მოგესალმებით ხალხო. პირდაპირ ეთერშია Sixmen-ის საკალათბურთო პოდკასტი, რომელსაც წარმოგიდგენთ გვერდ Sixmen-ის პარტნიორი მედია პლატფორმა Radio Pod. მე პაატა წამალაშვილი ვარ, პროექტის ავტორი, წამყვანი. მიმყოფებით Facebook-ის ორ პირდაპირ ეთერში, Sixmen-ის და Radio Pod-ის Facebook Live-ზე, ასევე YouTube არხზე, უფრო სწორად Radio Pod-ის YouTube არხზე და რადიოში FM 99.3-ზე. იდე ისევ ასე წარმოადგენს სტუმარსო დიდი წარდგენა არ ჭირდება კალათბურთის მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს გიორგი ზურაბიშვილს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა არ მოგესალმები თუ წეღან არ გნახე პირდაპირ მადლობას გეტყვი რომ მოხვედი და უფ кайცად მელოდება მე პირადად და დიდი მადლობა მოწვევისთვის მიხარია რომ არის ეს გადაცემა და უთმობ დროს კალათბურთს საინტერესო გარჩევები არის ხოლმე და მიხარია რომ არ სტუმრად ჩვენთან კი ბატონო ნუ ну хэ шен шენი სტაჟის და რა შენს შენ შენი ფანები ყავს და ხალხი არის ვისაც ძალიან უხარია შენი გამოჩენა შენი ხმის მოსმენა ელემენტარულად ასე ვთქვათ მატჩების წაყვანის დროს და აქ უნდა იყო აუცილებლად მოკლედ პირდაპირ ზედმეტი შესავლის გარეშე ვფიქრობ რომ ჯობია დავიწყოთ საქართველოს ნაკრები არის მე მგონი ყველაზე ისეთი ინტერესთა სფერო ახლა ქართული კალათბურთისთვის არ კითხავ კონკრეტულად არაფერს მაინტერესებს აი არ გჭირდება შენ დარწმუნებული ვარ რომ ცელ პასუხს გამცემ და მაინტერესებს რას ფიქრობ ამ ყველაფერზე თან გაზიარებას გავაკეთებ ნაკრებზე? ნაკრებზე რა თქმა უნდა. ხო, ნაკრებზე რა შეიძლება ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანი თამაში მოვიგეთ პირველ რიგში, ეს უნდა ვთქვა უკრაინასთან გადამწყვეტი ერთ-ერთი თამაში შეიძლება ყოფილიყო ჩვენთვის და კარგია რომ მოვიგეთ. ნუ ქართველები ზოგადად ისეთი ხალხი ვართ რომ ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს ხოლმე. ხა ესპანეთთან თამაშის წინ მე ბევრი ადამიანი ხვდებოდა და მეუბნებოდა რომ ესპანეთ შეიძლება მოუგოთ და ესპანეთს მოუგებს და აი მაინც მეც ოპტიმისტი ადამიანი ვარ ხა გულისიღრმეში რაღაც კი მინდოდა ესე რა ყოფილიყო მაგრამ აი ჩვენთვის კიდე უფრო რთული არის ისეთი გუნდების წინააღმდეგ თამაში რომელთანაც საშუალო დონე არის ძალიან განსხვავებული. ხა რას გულისხმობ? თუნდაც რომ აკლდა ესპანეთს ძალიან ბევრი ლიდერი ეს მათ არაფერს ნიშნავს, იმიტომ რომ მათთვის კალათბურთი იმდენად ღრმა კულტურაა, რომ კი ბატონო, ღრმა კულტურაა და დონე ჩემპიონატი ხო, როგორიც არის ესპანეთის ჩემპიონატი და თუნდაც ესპანეთის მეორე ლიგა და მესამე ლიგა, იმდენად აღემატება ჩვენ ჩემპიონატს და ასევე აი კონკურენცია რომ შეადარო და რაოდენობაც რომ შეადარო პროფესიონალური კალათბურთელი რამდენია ესპანეთში და რამდენი საქართველოში, ფიზიკურად ძალიან რთულია რომ მოუგო ესპანეთს იმ შემთხვევაში, როცა არ ყავს ლიდერები, ამას გულისხმობ. ეს ჩვენაირი გუნდისთვის ერთი ადამიანის ერთი კალათბურთელის დანაკლისი არის ძალიან ძიმე, ასე ვთქვათ. კაცილებით უფრო ცუდია ჩვენ რო გვაკლია ერთი კაცი, ერთი ლიდერი, ვიდრე თუნდაც რო ესპანეთს 5-ან 6 კაცი გამოაკლდება, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს იმ ხელა კონკურენცია, რომ შევავსოთ ეს დანაკლისი და ესპანეთს რო არ ყავდეს 10 კალათბურთელი და 20, შემდეგი ეშალონის მოთამაშეები იმდენად ძლიერები არიან, რომ ისინიც ძალიან მაგრები არიან და რეალურად ესპანეთთან თამაში უნდა დავივიწყოთ ამას ყურადღება არ უნდა მივაქციოთ ჩემი აზრით. არა, ყურადღება უნდა მივაქციოთ ჩესტომების სწავლის კუთხით, აუცილებლად უნდა მივაქციოთ, მაგრამ მანდი ხა რაზე არის სალაპარაკო, უბრალოდ შეგვჭამ ეს დაცვაში, ეგეთი მაგარი დაცვა. კაი, დარწმუნებული ვარ, კი, დარწმუნებული ვარ, აი მოთამაშეებს ვინც პარკეტზე იყვნენ ჩვენი მხრიდან, საერთოდ ნათამაშები არ ექნებოდათ, ეგაი დაცვის წინააღმდეგ იქამდე. სასწაულ წნეხში მოგვაქციეს და უბრალოდ ხელი თან შეხო იცი, ანუ სულ ვიძახი რა. ესპანეთში რო ჩახვიდი აქედან სათამაშოდ, პირველ რასაც მოგთხოვენ არის დაცვა. ყველაზე მეტ ყურადღებას ესპანელი მწვრთნელები აქცევენ დაცვას. აბა რა იქნებოდა შეგჭამდნენ? მან დრო არ გექნებოდა. მაგიტო ვიძახი რომ ეს ბევრი დრო რჩებათ ხოლმე ჩვენ კალათბურთელებს. მაგიტო არ მომწონს რა ვქნა პირდაპირ ვიტყვი. მაგიტო არ მომწონს სამწამიანზე ორიენტირება ჩვენი, რომ უკანა ხაზელებს ზედმეტად ბევრი დრო აქვს და ვინ ესპანეთის დაცვა მოგცე? კულტურა მაგიტო თქვი. კულტურა აქვს ტიპებს ჩამოყალიბებული, ხო? მაკულტურის წინააღმდეგ შეიძლება და ინდივიდუალურად ძალიან ძლიერი გუნდით გახვიდე ხო თითო პოზიცია რო შეადარო შენაჯობა მაგრამ იმ სისტემას ამ დაულაგებელ სისტემით ვერ აჯობებს მაგრამ მარტივი ჩემი აზრით სამწამიანზე აქცენტი აუცილებლად უნდა გავაკეთოთ უბრალოდ აქაც ხა ბევრი ნიუანსი არის რას გულისხმობ სამწამიანზე აქცენტის გაკეთება ნიშნავს პირველ რიგში იმას რომ ჯერ ბურთი უნდა გათამაშდეს უკანა ხაზში საფათო დაიმოძრაოს და მერე სწორად უნდა ჩავიდეს ბურთი სამწამიანში ყველამ თუ თავიდანვე იცის რომ შენ უნდა ჩაკიდო უბრალოდ და ასე თქვა ჩა ბოლო არ ჩაგიშვებს ხო სამწამიანში ძალიან მარტივია თავდაცვა მაგრამ რთული ხდება როდესაც პიკენ როლს თამაშობ როდესაც აქტიურად მოძრაობენ უკანა ხაზელები
ბურთი სწრაფად მოძრაობს, მერე მეტი სივრცე იქნება და იქნება და იმ სამწამიანის გამოყენებაც უფრო მარტივი არის და როდესაც ხიფაც არ წარმოადგენს უკანახაზი საერთოდ მეტოქისთვის, მაგ შემთხვევაში ძალიან იოლი ხდება სამწამიანის დაცვის თამაში და არ ვიცი ესპანეთმა რადაცაც ითამაშა, მე ვერ ვიხსენებს ზოგადად საქართველოს წინააღმდეგ, აი სერბეთმა ითამაშა, ასევე ვიტყოდი სასწაული დაცვა ჩვენ წინააღმდეგ და შერმა დინამდე პრაქტიკულად ბურთი არ მიუშვეს მათაც და ესპანეთის დაცვა ეს იყო ძალიან კარგი გაკვეთილი ჩემი აზრით ჩვენი კალათბურთელებისთვის და თუ თქვათ უკრაინასთან მაგფადენს წაუვიდა და გაიხსნა ყველაფერი ჩააგდო, თავიდან ეხა ესპანეთთან რამდენიმე ფორცილებული სროლაც არ მომეწონა არასოდეს ასროლეს სელექცია მაგფადენისგან, თუმცა იმასაც რა ეკნა, ხო ხობი ვერაფერს ვერ აკეთებდნენ და თითქოს იძულებული იყო ძალიან რთული სროლები და აკეთებდნენ ინდივიდუალურად უთევ რა. პლუს ნახე როგორ რაღაც იყო კიდე რაც მე შევატყე ხო, ესპანეთი მან არ გამოსულა იმ მიდგომით რომ ჩვენ ფავორიტები ვართო, არ გამოსულა ჩვეულებრივად იმ მოტივით გამოვიდნენ რომ ძლიერ გუნდს ეთამაშებია და თუ არ შეჭამეს დაცვაში წააგებენ. კი, ზუსტად ეგრე გამოვიდნენ და ძალიან მშიერები მოტივირებული იყო და თან მან რა მომენტია ხო რომ შემდეგ ჯგუფშიც რომ მიყვება ესეთ სისტემა რო არისო, შემდეგ ჯგუფშიც გადაყვება ეს მოგება წაგებათა ბალანსი, ამიტომაც ნებისმიერი თამაში მნიშვნელოვანი არის, თუნდაც ესპანეთი შეიძლება უპრობლემოდ გავიდეს პირველი ადგილით, მაგრამ ჭირდება მაინც ყოველ შემთხვევაში ყველა თამაშის მოგება, რომ კარგი ბალანსი ქონდეს და ნამდვილად არ აპირებდნენ დაეთმოთ ეს მატჩი და შენგელიას გარეშე კიდევ გამოჩნდა, როდესაც არ უყავს ეხა ჩვენ NBA-ის მოთამაშეები, როდესაც ვერ გვეხმარებიან, გამოჩნდა რამხელა ძალა არის, ყველა მიცოდით ისედაც, მაგრამ აი მის არ ყოფნაში კიდევ უფრო კარგად დავინახეთ რამხელა ძალა არის შენგელია. რამხელა ძალა ნახე. რამხელა ყურადღებას იპყრობს დაცვაში და რამდენად უადვილებს საქმეს ხოებს, ხო ეხა როცა შენზე მუდმივად ორი კაცია გადმოსული, ძალიან უმარტივდება საქმე იგივე შერმადინს და უკანახაზელებს და აი მის გარეშე ну практикуло статикури იყო ჩვენი თამაში და უშანსოთ ვიყავით შეგვიძლია ამის თქმა. ნახე როგორ რაღაცა ერთი რო შენგელიას არ ყოფნა დაგვეტყო, მაგრამ აი შენგელიას არ ყოფნა აუცილებლად დაგვეტყობოდა, არ შეიძლება რომ ეგეთი ეშელონის მოთამაშის არ ყოფნა არ დაგეტყოს. უბრალოდ დატყობასაც გააჩნია. მან დრო იყო სისტემა გამართული, ხო, ეს დატყობა ცოტა უფრო იოლ ფორმებში იქნებოდა. კიდე ვიმეორებ, წაგება პრობლემა არ არის, მაგრამ ნუ ის ცოტა სხვა რამე იყო კიდე, ძალიან წითელ ხაზებს გასცა. მე მაინც ვიტყოდი, რომ სამწუხაროდ ჩვენ არ ყავს იმ დონის შემცველები, აი ესეთ სუპერვასკლავების, რომლებიც კი სისტემა ახსენე გეთანხმები და არეულათაც ვითამაშეთ და ანუ ზოგადად ის მატჩი იყო, როცა არაფერი არ გამოგდეს, ხდება ხო, ანუ არც სისტემა მიმუშავა, ინდივიდუალურადაც არ წაგვივიდა პლუს მეტოქემა ძალიან მაგარად ითამაშა, ეგ მომენტი იყო, მაგრამ აი სამწუხაროდ აი საქართველოს ჩემპიონატის დონე იმდენად დაბალი არის და იმდენად არ ვიცი ეწინებათ ბიჭებს მოგიო ზოგები შეწინებათ თვითონაც ამბობენ ხა ბიჭები ამას და მე მგონი პირველი თვითონ ლაპარაკობენ ამას და მათ სურთ რომ ჩვენი გუნდი თამაშობდეს ევროპულ რომელიმე ტურნირზე თუნდაც ერთი გუნდი და დონემ აი მოიმატოს და აიწიოს თორე ასე რთული იქნება მასობრიობა უნდა გაიზარდოს აუცილებლად ეს არის მნიშვნელოვანი ხა ნახეთ რომ იყო საუბარი რომ დიდი ფული იდება კალათბურთშია ძალიან კარგია თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის როგორი მიმართულებით წავა ეს თანხა და რას მოხმარდება როგორ შეიძლება ყველაზე წარმატებული სპორტი არის კალათბურთი ქვეყანაში მე ასე ვიტყოდი და როგორ შეიძლება რომ უბნებში სტადიონები არ იყოს. კალათბურთი სტადიონი არის ყველაზე მარტივი გასაკეთებელი. არის და ფარები არა. უნდა ჩამოკიდო. ფარიც არ ჭირდება, უნდა ჩამოკიდო, არ ვიცი რაღაც რკინა და ასფალტი და მეტი არაფერი არ ჭირდება და სირცხვილია უბრალოდ. თბილისში არ არის უბნებში სტადიონები და რეგიონებში და იმაზე არ ვლაპარაკობთ. თუ დარბაზი არ იქირავე, ვერ ითამაშებ კალათბურთს და ეხა რაზე არის საერთოდ ლაპარაკი? მე მგონი პირველ რიგში ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ გაიზარდოს რაოდენობა უბრალოდ იმ ადამიანების, ვინც ჩართული არიან ამ სპორტში და ეს აუცილებლად იქნება ასე რა კან წარმატება ყოველთვის განაპირობებს პოპულარობას. ნამდვილად გახდა პოპულარული სპორტი კალათბურთი და ეხლა ყველაზე მზარდი ჩემია ინფრასტრუქტურას ხელშეწყობა ამ ყველაფერს და მე კონკურენცია რომ გაიზრდება ჩემპიონატის დონეც მოიმატებს და ყველაფერი ასე ვთქვათ ბუნებრივად წავა და აი ხელოვნურად რთულად წარმომიდგენია რომ აი ლეგიონერების შემოყვანით და აი ასეთი ასე ვთქვათ თუ ამ მიმართულებით წავიდა ინვესტიციები რაღაცა დადებითი ზრები იყოს. მე მგონი თავი და უნდა დაიწყოთ და მე ავიდეთ ზევი. შენ ნახე წეგან ახსენე რომ ერთი ევროპული გუნდი რაღაცა ევროპულ ტურნირებზე რა გუნდი გაგვეყვანა. მაგის პრეცედენტი სცადეს ხოთაშორის. ვითა იყო? კი, მე მგონი ვითა იყო, იმიტომ რომ მახსოვს რომ ვატონაცლუშვილი და გოგაბითაძე მან ერთად თამაშობდნენ. ახალგაზრდა გოგა და ცოტა ასაკში შესული ვატო და სცადეს მან სუპერგუნდის გაკეთება. მაგრამ მე მგონი ვერ გამართლა. ნუ ეგ არ არის ყოველ შემთხვევაში იმის ანუ იმის გარანტიას არ გვაძლევს რომ შემდეგს თუ გავაკეთებთ არ გამართლებს. მაგაზე ჩვენ მე მგონი რომ მაინც უნდა გქონდეს წორება. აუცილებლად უნდა გქონდეს, აუცილებლად. ოღონდ ხო არ არის აუცილებელი ჩამოყვანა ლეგიონერის, ანუ არ ვამბობ რომ არ უნდა ჩამოიყვანო, მაგრამ ამაზე არ უნდა გქონდეს წორება რომ შენ რო კარგი გუნდი ყავდეს აუცილებლად ვიღაც უნდა ჩამოიყვანო, ნუ არ დაუმალავ.
ფერატკანიანი მოთამაშე, რომელიც ათლეტურია და, ნუ ვიცით, ეს ტენდენცია არსებობს მაგალითად ქართულ სუპერლიგის ქართულ კლუბებში, თუ არ ყავს აფროამერიკელი მოთამაშე, რთულია რომ წარმატებას მიაღწიოს. ეგრეც არის, საქართველოს ჩემპიონატს რო გადახედავ, მე მგონი ტოპ 15 მოთამაშიდან ყველაზე შედეგიანი კალათბურთელიდან 12 უცხოელი არის და 3 ქართველი. ზუსტად. და ეგ ნიშნავს იმას, რომ ძალიან დაბალი დონე არის ქართველი კალათბურთელების ზოგადად ჩემპიონატში. ვინც კი ოდნავ კარგია და ძლიერია, ეგრევე მიდის საზღვარგარეთ, ცდილობს რომ წავიდეს ყოველ შემთხვევაში. ერთი რაღაც თქმა მინდა, გიო, თან მინდა გთხოვო რომ გადაზიარო. გადავზიარე მე. აა, გადაზიარე? ხო, ერთი რაღაც მინდა რომ აყურებელს უთხრა და ეგრევე გადავდივართ NBA-ზე, ვიცი რომ ხა გიორგი ზურაბიშვილის და ჩემი საუბარი NBA-ზე გინდათ ყველაზე მეტად. თქვენ ხედავთ საინტერესო რაღაც მაცვია, ეს მაჩუქეს, ეს არ არის ჩემი შეკვეთით რაღაცა დამზადებული და ასე შემდეგ. არის ასეთი კომპანია მხოლოდ სვანური, კი ბატონო. და ძალიან ხარისხიანი ჰუდია და მინდა რომ უღრმესი მადლობა უთხრა, უბრალოდ ადამიანურად მაჩუქეს, იქიდან არანაირი რეკლამის სურვილი არ ქონდათ, უბრალოდ მე ესე ადამიანურად ვამბობ მეც და ძალიან დიდი მადლიერება მინდა გამოვხატო. კი ბატონო. გიორგი, გადავიდეთ NBA-ზე, მე მგონი ჯობია. და აქ შენ თქვი რომ Golden State-ი ძალიან მიყვარსო და პირველივე კითხვა NBA-ზე რაც წამოვიდა, Golden State-ზეა საუბარი. Golden-ზეო თქვი თო რამეო, გიორგი ხაჟალია წერს და პირდაპირ თქვათ. სიურპრიზი ვიცი რომ არისო. გოლდენი რო ესე დონეზე არისო სიურპრიზი, მე თავიდან შარშანაც კოჭებში ეთყობოდა Steph Curry-ს რომ ძალიან მაგარი სეზონი ექნებოდა წელს. სუსტ კოჭებში, მაგრამ მენტალურად ძლიერი. ყოველთვის ყველა სპორტში მე ვარ გულშემატკივარი სისტემების და სისტემური მიდგომის და Golden State-ს აქვს ყველაზე გამართული სისტემა ჩემი აზრით, მე ასე ვიტყოდი. არა მხოლოდ საკალათბურთო სისტემაზე ვსაუბრობ, თვითონ მენეჯმენტი და როგორც უდგებიან, ხო, აი კალათბურთელებს უბრალოდ ისე კი არ აყავთ კალათბურთელი, აი ხა ის ძლიერია და მოდი ავიყვანოთ. პროფილურად აყავთ, აი აქვს ეს სისტემა Pace and Space კალათბურთი რაც არის, რაც გულისხმობს იმას, რომ მუდმივად უბურთო მოძრავი კალათბურთელები ქნიან სივრცეებს და სწრაფი კალათბურთის შემთხვევაში ყოველთვის ვიღაც რჩება თავისუფალი და შესაბამისად ეს შეტევით სისტემაზე ვსაუბრობ, დაცვითი სისტემა რაც შემოიტანა Golden State-მა, ეს იყო გაცვლები, რომ ყნების მიერ შემთხვევაში თითქმის კალათბურთელები ცვლიან ბლოკის მერე და ეს გულისხმობს იმას, რომ კალათბურთელები ვინც უნდა აიყვანო, უნდა ამას ხონდეს შესაბამისი უნარები და იყოს შესაბამისი პროფილი, შეეძლოს გაცვლა დაცვაში, იყოს უნივერსალი და რეალურად რომ გადავხედოთ ეს მაყურებელს უნდა თქვა როლ პლეიერებზე არ არის საუბარი, საუბარია შესაბამისი. კი, ყველა აბსოლუტურად ნებისმიერი მოთამაშე ვინც არის Golden State-ში არის არჩეული იმის გამო, რომ აქვს შესაბამისი უნარები, რომ ითამაშოს ის კალათბურთი, რაც ჩანაფიქრიც აქ მწვრთნელს. და როდესაც ესეთი მიდგომა არის, ყოველთვის ბევრად უფრო მარტივია შემდეგ თამაშების მოგება. ნუ იმაზე აღარ ვისაუბროთ, ხა ინდივიდუალურად დავიწყოთ ლაპარაკი, ყველა აბსოლუტურად ყველა კალათბურთელი. ანუ აი ესო შეტევები რო დაიწყონ, მაინც ძლიერები რო არიან. კი, მაგრამ აი ეგ არის ზუსტად, რომ აი ისო შეტევას არ თამაშობს Golden State-ი. არა, რატომ აითამაშოს? თუ სისტემური შეგვიძლია ისო შეტევა უბრალოდ არ უნდა ითამაშოს, ხა დღევანდელ კალათბურთში თან. მეც ზოგადად არ მიყვარს, არ მომხრე აი ისოს, ნუ იყო დრო და ეპოქა კალათბურთში, როდესაც ეს იყო ყველაზე პოპულარული, მაგრამ ოღონდ ეგეც სისტემის ფარგლებში ექცეოდა, მაგრამ ხა დღეს ცოტა დისტანცირებულია, ხო, იგივე დაცვა და დღეს მხოლოდ აი ისოზე ვერა აგებ, ხა. მაგრამ ორი გუნდი აკეთებს მაგას ლიგაში რა, ისეთი გუნდები, რომლებიც ანგარიშგასაწევი ძალა არიან, ერთი არის Dallas Mavericks-ი, ჩემამდე არ დადისატუ აკეთებენ და Brooklyn-ეცი, მაგრამ Brooklyn ის Dallas Mavericks-ი გამიზნულად აკეთებს. Brooklyn-ეცი იმიტომ აკეთებს, რომ სისტემა ვერ ჩამოაყალიბა Steve-ში. Brooklyn-ის ის მომენტიც არის, რომ ალბათ ორი ყველაზე ძლიერი ISO კალათბურთელი იყოს სოფლიოში. არ ამგონია, რომ მიზანი იყოს ISO მაგათ. ჰარდენის სახით. მაგრამ ხო, ნეში ზოგადად არ არის ის მწვრთნელი, რომელიც ნელდაში აიზოლაციის კალათბურთს. თუმცა Brooklyn Jersey ძიებაში არის, ნეში მაინც ძიებაშია, ისევე როგორც Lakers-ი, ისევე როგორც Frank Vogel-ი, ვერ მოძებნა ჯერბა, ვერ ჩამოყალიბდა ასე ვთქვათ იმ ხუთეულზე და იმ ბირთვზე და იმ დროზე, როგორ უნდა იყოს გადანაწილებული, როგორი როტაცია უნდა იყოს, ეს არ არის სიული. Lakers-ისთვისაც, ხა Frank Vogel-ისთვისაც ამდენი კალათბურთელი რო შეიცვალა და ამდენი ისეთი მოთამაშე რო მოვიდა გუნდში, ხო, უნდა საკმაოდ დრო იქნება საჭირო ჯერ კიდევ ჩემი ეს თემისთვის, რომ პლეიოფამდე ვოგელი ჩამოყალიბდეს, თუ ზუსტად როგორი როტაცია უნდა იყოს და ვინ რამდენი ხანი ითამაშოს და ვინ როდის შემოვიდეს და ასე შემდეგ. თან აქ ბევრი კომპონენტია გასათვალისწინებელი, ხო, ანუ მხოლოდ ხულები და შედეგიანობა არ არის აქ მნიშვნელოვანი, ასევე დაცვაში ვინ უნდა დაიჭიროს და ასე შემდეგ. მოკლედ ძიებაში არიან და აი Golden State-ი ძიებაში არ არის. Golden State-ი ჩამოყალიბებულია, დალაგებული გუნდია და უბრალოდ შეუჩერებელია. ჩემი აზრით, წელს ვიტყვი რომ თავარი ფავორიტი არის. კი, მაგაში გეთანხმები. Golden State-ს ერთ ძალიან კაი ნიშა კიდე მაგას ყველაფერს თავი დავანებოთ. გუნდმა სიტყვაზე, აი ეს სიტყვაზე ვიზახი, ჰაერზე.
რომ გადაწყვიტოს რეორგანიზაცია. ვიზა შეიძლება რომ თამაში ააგოს, ახალგაზრდები უკვე ყავს. ჯონათან კუმინგა, მოზეს მუდი, მოდი ჯეიმს უაისმენის ჩავთვალოთ რაღაც ცოტა გაუგებრობაა მაგის გარშემო, მაგრამ ახალგაზრდული ყველაზე მაგარია. ხო, უნდა ეგ ყველაზე ჩემთვის უდავოთ აღმოჩენა არის. შარშან პირველად ვნახე ჯორდან პოლის თამაში და რო დავინახე, აი როგორ თამაშობდა სტილი, ეგრევე მივხვდი რომ განსაკუთრებული მოთამაშე იქნებოდა და წელს საერთოდ უდიდესი პროგრესი აქვს. ძალიან მაგარი ბიჭი არის. ერთი ეგ, ნახე, ბევრი ფაქტორია მანდ კიდე და ერთ ფაქტორს ვიტყვი, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესოა. ერთი რომ ახალგაზრდული კონტინგენტი სულ ყავთ. ეს ბევრი რაღაცისთვის ჭირდებათ, პლუს იმისთვის რომ ძირითადად ხუთეულის და სათადარიგოთა სკამზე მნიშვნელოვანი მოთამაშეებისთვის ძალიან დიდი ხელფასები აქვთ მიცემული. ეს რაღაც თქო უნდა დაბალანსდეს. ახლა ლეიკერსები სულ ვეტერანებს ვერ მოიყვან. ესენი ადგნენ და ახალგაზრდებზე გააკეთეს აქცენტი და კი, აი კარგი მიქსი არის რა, ეგეც აი მნიშვნელოვანია ახალგაზრდებს და გამოსტილებს. სულ აი რაც იგვადალა, გრინი, კარი, აი ეს ისეთი იგვადალები რატო ამოსული პირველ ლექსში? იგვადალა, იგვადალა ზოგადად ძალიან მაგარი კალათბურთელი არის. აქედან დავიწყოთ. ძალიან მაგარი გამოსულია. მე მგონია რომ მაგის მოსვლის ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი არის ჯონათან კუმინგა. ხო, არის. იმიტომ რომ გავს თამაშით და ნახე, კუმინგას ორი როგორი ტიპი ყავს მასშტაბებლად ჭყალებში, იგუდალა და რეიმონდ გრინი. არ შეიძლება რომ თან კარგი მოთამაშია და ჭკვიანია. ეხა ცოტათი ეხა ამ წუთას წააგავს რაღაცით პასკალ სიაკამს, ცოტა დაბალი პასკალ სიაკამია, მაგრამ წააგავს ასევე იგუდალასაც. მაგათი მეურვეობის ქვეშ სასწაული კალათბურთელი გაიზრდება. ყველაფერი გათვლილი აქვს და ერთ ციტყვი კიდე გოლდენზე და აქ ჩემგან აქედან ამით ამოვწურო. ენთუზიაზმი გააჩნია მფლობელს და არ არიდება თანხის დახარჯვას და ჯარიმების გადახდას, რომ ოღონდ ეს გუნდი იყოს ანგარიშ გასაწევი ძალა და არის იყო და მერეც იქნება, ძალიან ისე გამომივიდა, მაგრამ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ვამბობ, რომ იყო, არის და კიდე იყო. ხო, კიდევ ერთ ამას დავამატებ, რაც ნუ ყველაზე ალბათ სიურპრიზი, ყველაზე დიდი სიურპრიზი ეს იყო წელს Golden State-ისგან, საუკეთესო დაცვა ყავს წელს გუნდს, დაცვითი რეიტინგი საუკეთესო აქვს ლიგაში და ეს არის ალბათ ის გადამწყვეტი ფაქტორი, რატომაც არის პირველზე, რადგან ხე Golden State-ი რომ კარგი შემტევი გუნდია და ამ თვალსაზრისითო ძლიერია, ყველა მოიცით და ეს ისე დაცვიცოდით. თუმცა დაცვაში როგორც გამოიყურება გუნდი და განსაკუთრებით ის კალბურთელები, ვისგანაც ნაკლებად ველოდით, თუნდაც კარი ძალიან მაგარ დაცვას თამაშობს. შოპს ასევე გამოვყოფთ ენდრიუ ვიგინს, რომელმაც ძალიან მოუმატა დაცვაში. არასდროს არ ითვლებოდა ვიგინსი კარგ დამცველად და წელს რო დააკვირდეთ, საკმაოდ კარგად კოლეჯის მერე საერთოდ არ თამაშია დაცვა. არა, საერთოდ არ თამაშობდა დაცვას და აი მანეს თითქოს ეს мотиваცია იპოვა, ხო? ეხა რომ აქვს ნიჭი და რომ აქვს შესაძლებლობა ვიცით კარგად ენდრიუ ვიგინს და თითქოს გაიხსნა თავიდან და მნიშვნელოვანი არის ყოველთვის აი ესეთი შედარებით უხასიათო მოთამაშეებისთვის, რომ მოხდნენ ხოლმე ისეთ ორგანიზაციაში, სადაც არის კარგი კულტურა, ასე ვთქვათ, კარგი სწორი მიდგომა და გამოჩნდა მინუსი. ძალიან ბევრი მოთამაშია ეგეთი, რომელიც ჯერჯერობით არის რაღაცა გაუგებარ სიტუაციაში, აქვს უდესი ტალანტი და არ არის სწორ სიტუაციაში. სხვა შორის ერთ-ერთი ვარიანტი ორს ვიტყვი დაჟე. მე ლეიკერსის გულშემატკივარი ვარ. ნახე რამდენია ხა ლეიკერსი ყველა დარვახსენე რა. რამდენი წამოვიდა ლეიკერსიდან, რომელმაც სხვადასხვა გუნდებში ითამაშა. ჯულიუს რენდლი ნიუ-იორკ ნიქსის ლიდერია. ჯორდან კლარკსონი მეექვსე კაცი გახდა. იქ ლონზო ბოლის შეუცვლელი ფიგურაა უკვე ჩიკაგო ბულში და დიდხანს დარჩება. იგივე დიენჯელო რასელი, ანუ კი. სანამ იყვნენ გაუგებარ სიტუაციაში, პოტენციალი ვერ გამოავლინეს. ეხლა ბრენდონ ინგრამის ჯერი დგება, ძალიან მიყვარს და შეგნებულად ისე არ ვახსენე, მაგრამ მაგის დროც მოვა. კი, ნამდვილად გეთანხმები, მნიშვნელოვანი არის სწორ გარემოში მოხდეს ხალხურ ტალანტი. კი, კი. და ერთი მთავარი კაცი უნდა მოხდეს სწორ გარემოში. მე მგონი იციან ვიზეც ასაუბარი. გოგა. კი, გოგა, გოგა უნდა მოხდეს თავარ გარემო. ხო, გოგას სწორ გარემოში. თუ გუნჩი არის გოგა თავისთან. ნუ რთული არის ახლა რომ მიიღოს დრო რეალურად. იმდენად ესეთი შემადგენლობა ყავს ინდიანას და იმდენად არის ლიდერი ტარნერი და საბონისი, რომ რთულია მაქსიმუმ 10-15 წუთი თუ მიცეს გოგას, ისიც ყველაზე კარგი. თუ მიცეს, ისიც ოპტიმიストურ ვარიანტს ვამბობ, რადგან 10-15 წუთს ნატრულო ბიჭო, რაც უდღეში ვარ წარმოიდგინე. იმასაც დავძე რომ გოგაც მე მგონია რომ უფრო მონდომებული უნდა იყოს და უფრო მშიერი უნდა იყოს და უფრო მეტი უნდა იواردიშოს და როდესაც პარკეტზე გამოდის, უფრო ასე ვთქვათ, ბურთი უნდა მოითხოვოს და უფრო უნდა შეეცადოს რომ დაანახოს თელსამყაროს, რომ იგი იმსახურებს დროს. არ უნდა დაკმაყოფილდეს უბრალოდ იმით რომ არის NBA-ში და არის აქვს კონტრაქტი და ანუ როცა დაუძახებენ ითამაშებს. ანუ უნდა გამოავლინოს, ასე უნდა დაანახოს მწვრთნელებსაც და ყველასაც რომ მას აქვს ამბიცია რომ იყოს სტარტერი და იყოს ასე ვთქვათ ამბიცია აქვს.
მე ხო გოგასთან ინტერვიუ ჩავწერე დისტანციურად და ვკითხე პირდაპირ ესეთი რაღაცა, რომ ჩავთვალე რომ ცოტა ზედმეტი მომდიოდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ არა. გოგა მეთქი, ფიქრობ რომ ეხლა რომ შენ საფლეიოფო გუნდის სტარტერ ცენტრად დაგაყენონ, ითამაშები მეთქი რომ თუ დამაყენებენ და ვითამაშებო პირდაპირ მითხრა. ერთი რაღაც მინდა ვთქვა გოგაზე კიდე რომ ამ ზაფხულს ვიცი რომ მთლიანად გადართული იყო ფიზიკურად მოემატებინა უბრალოდ ესე ტრაგედია. დაემთხვა გოგას მამა გარდაეცვალა არც ისე დიდი ხნის წინ და ნამდვილად არ არის მარტივი 21-22 წლის ბიჭისთვის ამ ხელა სტრესის გადატანა, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან სერიოზული გეგმები ჩაეყარა წყალში, არა წყალში ვერ ჩაეყრება, უბრალოდ ნუ გადაიწია ცოტა ხნით ამ ყველაფერმა. კიდევ ერთხელ უსამძიმრებ გოგას აქედან, ვიცი რომ დიდი დრო გავიდა, უბრალოდ პირდაპირ ეთერში ეს არაზუს არ გამიკეთებია და მოკეთ ხალხმაც მინდა იცოდეს რომ რაღაც არის რა ისეთი რაღაცა რომელიც კულისებში ჩანს მხოლოდ და გარედან არ ჩანს. ფიზიკა მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, აუცილებელია ცენტრისთვის რომ ფიზიკურად ძლიერი იყო, რომ მარტივად არ დაიჩაგრო, თუმცა ჩემი აზრით გოგას უფრო მეტად უნდა ენდოს თავის თავ სამწამიანში. მე კი რა თქმა უნდა კარგის როლი აქვს. პოსტის დროს თუ აი ზოგადად პიკენ როლის დროს თუნდაც უფრო აქტიური უნდა იყოს როლის დროს და აი სამწამიანში უფრო დომინანტი უნდა იყოს, რადგან მას აქვს ათლეტური შესაძლებლობა. ხედავთ ხო რომ რამდენ დაფარებას აკეთებს, როგორი ბაუნსი აქვს ჭყალებში და ჩემი აზრით ზედმეტად გადართულია გოგა სამქულიანებზე და საშუალოებზე. კი ვიცით რომ ჯერჯერობით მაინც არის თავის თავის ზეებაში. აი ეგ არის. და სულ იქნება დროს თუ არ იცით სულ იქნება, მაგრამ როდესაც ხარ ბოლომდე გადართული შორიდან სროლაზე, უფრო მარტივია რომ თუ არასწორი მენტალობით იქნები და თუ არ იქნები თავდაჯერებული, რომ ცუდად წაგევიდეს თამაში. იმიტომ რომ შეიძლება რიტმში ვერ ჩაჯდეს, როლა არ წაგევიდეს და ასე ვთქვათ, აი ეგრე საშუალოდან და სამქულიანის როლით შენ ვერ დაუმტკიცებს მწვრთნელს, რომ შენ ხარ ღირსი, რომ ასე ვთქვათ, უფრო მეტად გენდოს. აი ხა გოგა ვერ გახდება ბრუკლოპესი. ვერ ეძრუებს, ვერ იქნება ეგეთი მაჯა, ხო? გოგა ძალიან კარგი როლა აქვს, ხალხი შორის ამბობენ, რომ ვარჯიშებზე გაცილებით უფრო მაღალი პროცენტით ესმის, ვიდრე თამაშებს და ეს ფსიქოლოგიური მომენტია, ხო? ეხლა როცა თამაშზე ხარ და ნერვიულობ, რა თქმა უნდა რთულია და ზუსტად ამიტომ ამბობ, რომ მას ათლეტიზმი აძლევს იმის საშუალებას, რომ იყოს უფრო აქტიური სამწამიანში და უფრო მომთხოვნი ბურთი, აი ბურთი უფრო მეტად უნდა მოითხოვოს, ასე ვთქვათ, პოსტშიც თუნდაც. ერთი რაღაცის თქმა მინდა რა, ერთ რაღაცას მაგალითად მე შევეგუე რა, სიმართლე რომ გითხრა, ვერ ხედავ გზას ინდიანაში რა უნდა გააკეთოს გოგაბითაზემ, რომ ინდიანაში სტარტერზე აღარ ალაპარაკი. იმდენად დაიმკვიდროს თავი, რომ ამას სტაბილური როლი მიეცეს. მართლა ვერ ხედავ გზას, იმიტომ რომ ცუდი გუნდია პირდაპირ ვამბობ. ერთ-ერთი გამოსავალი არის რომ იმდენად გამოჩნდეს, რომ კონკრეტულმა გუნდმა აქეთ შესთავაზოს ინდიანა პეისერს, რომ აი ეგ ცენტრი ჩვენ გვჭირდება. ხო, რამე გასვლაში თუ მოყვება, ჩემი აზრით კარგი იქნება გოგა. ოცნება რომ ოკლაჰომაში მოყვება, სადაც დრო ექნება. ეს არის ყველაზე ამის გარდა, იცი ამ ავი ერთი 20 გუნდი არის ეგეთი. ყველაზე ცუდია, როდესაც საერთოდ სათამაშო პრაქტიკა არ აქვს. მაგაშობია ჯილიგაში იყოს და იქ მაინც ითამაშოს, ჩემი აზრით. საერთოდ თამაშია. ჯილიგაში სატრეიდო მასალა პოტენციური არ გაუშვებენ მაგას ჯილიგაში. არ გაუშვებენ ხო, უბრალოდ იმას გულისხმობ, რომ აი ეს პრაქტიკა როდესაც საერთოდ არ აქვს, ეს არის მაგასახში, არ ვიცი, ძალიან ძალიან დამღუპველია ჩემი აზრით. ძალიან ცუდია საერთოდ. უბრალოდ გოგოსაერი ტალანტი სადღაც მაინც გაისურის, მე მგონია და არა, აუცილებლად მე საერთოდ არ ვთვლი, რომ გოგა NBA-ში ვერ ითამაშებს, მე მგონია რომ აუცილებლად. მაგას ლაპარაკი არც არის. ხო, მე მგონია რომ მაგას თუ ვინმე ამბობს, დაივიწყოს ამბავს. მგონია რომ ითამაშებს და აქვს ყველანაირი შესაძლებლობა და უნარი, როგორც მენტალური, ისე ფიზიკური და ტექნიკური, აქვს ეს უნარი და სკილი, ასე ვთქვათ, გოგამს რომ ითამაშოს. კალათბურთი თან არის თანამედროვე ცენტრი, ზუსტად ეხა მაგაზე ტენდენციები რაც არის თანამედროვე კალათბურთში, აი პროფილებზე ვსაუბრობთ ხო, Golden State-ში, აი რა პროფილის ცენტრებსაც დღეს ეძებენ. ზუსტად ეგეთი არის გოგა. Golden State-ში რო გოგა წარმოიდგინე, Golden State-ში წარმოგიდგენია ხო Golden State-ი, როგორ მიხედავს გოგას და რა დონის ცენტრად ჩამოაყალიბებს. აი აი ბოდიშ შეგაწყვეტინე, დაახლოებით მინდა წარმოვიდგინო გოგა, რომელიც კარგ გუნჩი ვითარდება და რა პროფილზე დააყენებენ. ესე იგი, შენ ყავს 214 სანტიმეტრი სიმაღლის ცენტრი. მასა აქვს, გრძელი ხელები აქვს. დაფარების ატლეტურია, რაც თქვა. ატლეტური არის და დაცვაში კარგია. წელს იმაზე კარგია. ძალიან, გოგა ძალიან კარგია. ერთ-ერთი რაც მინუსი აქვს, ეს არის რომ უაზრო პერსონალურებს იღებს. აი ეს უნდა გამოასწოროს საუბარი. გოგა რო ჩვენთან იყოს ეს ზაფხულში პოდკასტზე, ხო? მაგას ვილაპარაკა სხვათა შორის და ხელებს ზედმეტად იყენებს დაცვაში, აი მეო ჩამორტყმა და ასე შემდეგ, აი მაგას უნდა შეეშვა. მეო წვნელს შევყავა რომ ერთ-ერთი მიზნითო რომ
იქნია ხელები, მეუბნება, იქნია ხელებიო, შემიძლია რომ არავიღო ამდენი პერსონალურიო. უბრალოდ წვნელის დავალება რომ იქნია ხელებიო, ანუ იდეაში რაღაც ცუდჯარი მაიღო წვნელი მაგას ხო არ ეტყვის. არა, ცუდჯარი მაიღო. თავად უნდა მიხვდეს, აი არ მარცეოს კარგი ჩაჭრა ცუდჯარიმა, ხო? აი ხანდახან ანუ გამართლებას არ ვწდილობ. შეიძლება თქვის ხომ ცუდჯარიმას მაგას გულისხმობ, თორე კარგი ჯარიმა როდესაც აიღებ ხა მაგას პირიქით ვერავინ გაგამტყუნებს. ხანუ ეხ მაგას ვამბობდი, წარმოედგინე, ყავს ახალგაზრდა 21 წლის ბიჭი, რომელიც იცი, რომ მოხსნაში იქნება ძალიან კაი მოხსნელი, პერიმეტრიდან გამოიყენებ, დაცვაში გამოიყენებ, დაფარებაში გამოიყენებ, დღეს ფარის დაცვა რამდენს ნიშნავს, ხო? ჭკვიანია, ძალიან კარგი ასეტი არის, ასე ვთქვათ, გოგანების მეერე. ძალიან, ხო, აი ხა გეუბნები, რო გაუშო Golden State-ში ჩამოაყალიბებენ, რო გაუშო Oklahoma-ში ახლავე სტარტერი გახდება. სადაც Kevon Looney-სგან კალათბურთელი დააყენეს, იქ გოგასგან ძალიან მაგარ კალათბურთელს დააყენეს. ზაზაფაჩულია 202 სანტიმეტრის სიმაღლის Jordan Bell-ისგან, რომელიც ახლა საერთოდ არ ვიცი სად არის, თითქმის ცენტრი დააყენა, წავიდა ზაზა და ხო, ანუ ეგეც კი კალათბურთელად დააყენეს რა და Javel McGee მანდ გაიღვიძა. აი ხნის მივიწყებულმა ჯაველმა ის სან ანტონიო იქნებოდა ძალიან მაგარი ვარიანტი გოგას თუ ის იყო ლაპარაკი ხო რომ სან ანტონიოს უნდა აეყვანა და სად გამოხტა ეს ინდიანა რა ხო მაგაზე სხვა შეიძლება მე ვფიქრობ სან ანტონიო კარგი ვარიანტი იქნებოდა ძალიან კარგი ვარიანტი იქნებოდა გოგას თუ რამდენიმე აზრი მოვისმინე რომ არც ისე კარგიო მან ჯერჯერობით მაინც ვფიქრობ რომ სან ანტონიო კარგი ვარიანტი იქნებოდა უბრალოდ როცა ადამიანები ამბობენ რომ არაო ხო რაღაც ფაქტებს რო ვხედავ, ცოტა ეჭვი მეპარება ჩემი ვენათქვამში რა. ამაში ცუდი არაფერი არ არის, იმიტომ რომ იღებ რა საპირისპირო აზრს და რატომ აბა რა არგუმენტი არის, რატომ არის? იმიტომ რომ ახალგაზრდა მოთამაშეებს სან ანტონიოში არათუ ნაკლებ დროს აძლევენ, არიან მოთამაშეები, რომლებიც აიყვან, აი მაგათად ვინ აიყვანა სან ანტონიომ გოგას დრაფტზე, რა ქვია, ძიე ფორვარდი რო აიყვანა მაღალი, თეთრკანიანი. სახელები, აი ხანდახან სახელები დამავიწყდება ხოლმე. ლუკა სამანიჩი. აი ლუკა სამანიჩი მაგალითად საერთო დრო არ მიცა. გრეგ პოპოვიჩმა საერთო დრო არ მისცა. აიყვანა მე-19 პიკად. მე-19 პიკი საერთო დროს არ აძლო, მე გუნდიდან უშებ. ხო, ეს ერთ-ერთი ჩვენი ბლოგია და იქიდან ვიღებ ახლა ციტირებაა ფაქტობრივად, ხო და ხო, გააჩნია რა ეს ყველაფერი ინდივიდუალური ასე ვთქვათ შემთხვევა არის. ზოგადად სან ანტონიო იმიტომ იქნებოდა კარგი, რომ რა თქმა უნდა გრეგ პოპოვიჩთან რომ მოხვდები კალათბურთელი კარგია თავისთავად და ცენტრის პოზიციაც ხა დიდად ძლიერი არ ყავს, არ აქვს სან ანტონიოს. აი ეგ არის რომ ცენტრი. ეგ მაგას გულისხმობს. აი ეგ არის რომ ცენტრი. ეგ თავარი ცენტრი პოლტლი ყავთ, რომელიც სხვა შორს უკეთ არ გამოიყურება წელს. კარგი შემცვლელი. იუბენქსი შემოდის სკამიდან ხა. მაგათთან შედარებით გოგა ჩემი აზრით გაკაჩავდა. აი ეს სიტუაცია მომწონს რომ წარმოვიდგენ რომ სადაც გოგას დიან სტარტერად და იქ ყავთ გამზადებული პოელტლი. იდეალური იქნებოდა შემცვლელად. გოგას შემცვლელად სტილით ყველაფრით იდეალური იქნებოდა. ჯერ შეიძლება ჯერ გოგა იქნებოდა მისი შემცვლელი და შემდეგ ნელ-ნელა ასე ხო ანუ ჩამოაყალიბებდა სისტემას. სადაც გოგა არის ახალგაზრდა და ესეც არ არის ხა ძალიან დიდი კი არ არის პოელტლი არის 27. არა უბრალოდ სადაც პოელტლიც თამაშობს ხო ხვდები და კარგ სტატისტიკას დებს. მაგრამ ბენჩი გოგასი თამაშობს ძალიან იდეალური ცენტრი რა ხა მაგას თუ მიცემ პირობითად 10 მილიონს და თავარ ცენტს მიცემ მოდი ვთქვა 20 მილიონი მაგალი ცენტრია თორე უნარი ისეთი არაფერი არა აქვს რა ხა რამედო თქვა რომ აი განსაკუთრებულად ყველაფერი აქვს ცოტა ნორმალურზე კარგი მაგრამ საშუალოდონის ცენტრია არის კი ესე იგი 30 მილიონი შენ დახარჯო ერთ პოზიციაზე და მოდი დავამატოთ მესამე ოფციით, მესამე ხუთეულით. 32, 33 მილიონი რო დახარჯო ერთ პოზიციაზე და იმ პოზიციაზე სულ მყარი და მყარი სიღრმე კონდეს, ეს ძალიან კაი ვარიანტია. მე 20, 33 სამი დაახლოებით წლიურად ეს მილიონები გადავთვალე. ხო, გოგანი ამდულად სიტუაციაშია. აი სანდრო ჩემი აზრით ძალიან მაგარ კალათბურთს ითამაშებს, აი სანდროზე 100% თვარ დარწმუნებული შემიძლია ვთქვა ეხლავე, აი 100% თვარ დარწმუნებული რომ ძალიან მაგარ კალათბურთს ითამაშებს და აი როგორ წარმოგიდგენია მაგის სანდროს თამაში შენ? სანდრო წარმოგიდგენია პოინტ ცენტრი. პოინტ ამაგარი ტერმინი გაჩნდა. იოკიჩმა გააჩინა, მე მგონი ესა პოინტ ცენტრ. პოინტ ფორვარდი ხო იყო? აი პოინტ ცენტრი პოინტ ფორვარდ პოინტ ცენტრი პოინტ ფორვარდ შორის აუ უფრო მაინც მეხუთე ნომერი წარმომიდგენია რომ იყოს მოძრავი პლეიმეიკერისთვისებებით დაჯილდოებული არის სანდრო რა ფასი ხარ გიგებს ვერ გაიჩერებს ხელში სანდრო ვერცერ შემთხვევაში არ აქვს მაგის პერსპექტივა მე მგონი არ აქვს რომ სანდრო მოკოლაშვილი ის იყოს ვინც ბურთს დითხანს გაიჩერებს რომ პოინტობა დითხან შეიძლება არ ვიცი აი მე მგონია რომ ზუსტად აქვს მაგის შესაძლებლობები სანდროს რადგან ძალიან კარგი დითხანს გაიჩერებს ბურთი ხელში კარგი ჰენდლინგი აქვს სანდროს ძალიან და ცენტრები ცენტრი როდესაც არის ხოლმე წინააღმდეგ ერთ-ერთი
სისტრაფეში ძალიან ჯობნის ხოლმე, კარგი დრიბლინგიცა აქვს, კარგი პასი, კულტურას აქვს, დაცვა ყოველვარიანტში. სხვათა შორის ცოტა დაუფასებელია სანდროს დაცვა წელს, იმიტომ რომ მოუმატა აშკარად, ეხლა რაც უყურებდი მე ბოლო ორი წელი ძალიან აქტიურად ვადევნდი თვალყურს მისი ჯუნიორ და სინიორ სეზონი კარგად უყურებდი ანუ თამაშებს და ეხლაც მომატებული აქვს ნამდვილად დაცვაში, თუმცა რა თქმა უნდა მისი მინუსი ეგ არის რომ უნდა მოუმატოს კიდევ უფრო მეტად დაცვაში და ასევე სასროლო სელექციაც ოდნავ გამოსასწორებელი აქვს, მაგრამ მე ძალიან მომწონს მისი სითამამე, როგორი მენტალობაც აქვს, ამერიკული მენტალობა უკვე აქვს, ზუსტად მაგეთავარი ევროპელიცაა დარწმუნებული რომ ითამაშებს მაღალი დონის კალათბურთს და დიდ კალათბურთს სანდრო, როგორც აირჩიეს ნომერი ხო რო ცდილობს ვაჩვენოს მთელ სამყაროს რო ჩაეძინათ ასე ვთქვათ ამერიკელებს რო ესე გვიან აირჩიეს დრაფტზე, აი ეს მენტალობა ძალიან მომწონს და მისი სტილიც არის ამერიკული და აი ყველაფერი აქვს, სროლა, დრიბლინგი, ფინიშერი არის ძალიან კარგი, ყველაფერი მომხსნელი. არ მეგონა ეგრე კარგი მომხსნელი თუ იყო. კი, კი, ნამდვილად. კარგი მომხსნელი ალბათ. განსაკუთრებით შეტევაში რა მომხსნების წამოიღო ხა ეს ბოლო თამაშები, რა შანსებიც ჰქონდა, ნიშნავს იმას, რომ მონდომებულია, აქტიურია და მოკლედ არ ვიცი. ჩემი აზრით სანდრო ძალიან მაგარ კალათბურთს თამაშობს და ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ სანდროსი. ძალიან მომწონს მისი სტილი და მისი თამაში ზოგადად. ერთ თამაში უნდა ჩაგეძიო, ხა ძალიან დამაინტერესა მაგან. შენ მითხარი, რომ კიო დიდხანს გაიჩერებს. ნახე, მე რაზე მქონდა გათვლა ეგრო თქვი. კი, შეუძლია და სანდრო ეხლავეა. თუ დრიბლერ ცენტრებს ავიღებთ და ალბათ ძალიან ტოპებში შეიძლება გაიყვანოს. კი, აი, ჩელენჯი რო არის ხოლმე ოლსტარზე, აი, მაღლები, რა ქვია იმას დამოუკიდებლად. ისე არ, მაგაზე გავა. Skill challenge. აი, მანდ რო გავიდეს, შემი აზრით skill challenge-ში ერთ-ერთი ფავორიტი. სანდრო, იქნებ ნახო ეს. თუ ნახო, აი, აი რაღაც აი იქნება skill challenge. აი რაღაც მოგვაფიქრდა და უნდა გააკეთო. გამოჩნდება ეგეთი მოთამაშეები უნდა. ხო და ნახე ხარ აი საბონისის სტილი რო ითამაშოს, შემი აზრით ეგ იქნება სანდრო ხო, მაგრამ ოპტიმალური. მეგრე ვხედავ. საბონისის სტილი ინდიანაში ამართებს, იმიტომ რომ ინდიანა პეისერსია და ანუ ეგ არ არის კარგი სტილი. საბონისი დღეს არის ცენტრი, უბრალოდ ნაკლები ინიციატივა დრიბლინგზე უნდა იყოს, დრიბლინგზე და უნდა ითამაშოს რაღაცა იმის ნახევარი, მაინც პირველ სეზონში რო თამაშობდა დაცვას. და საბონისი არ არის შეტევითი სტილი, შეტევითი სტილი დაცვასთან, ანუ ვერ ვაკავ დაცვა, სადაც მოსამატებელი აქვს, ეგ ცალკე ფაქტორია. ანუ საშინელად თამაშობს. დაცვა და შეტევა ცალკე უნდა გამოვყოთ, მე მგონი, ანუ მოგვიწევს. საბონისი მათ ლაპარაკი მე ამ შემთხვევაში. კი, კი, ანუ საბონისის სტილი ვიგულისხმე, შეტევა, ანუ საბონისს რა როლიც აქვს, ასე ვთქვათ, გუნდში, შეტევაში რომ ანუ პოინტ ცენტრი, პოინტ ფორვარდი როგორც არის, როგორც ანაწილებს ბურთს, რამდენი ასისტიც აქვს და როგორი პლეიმეიკერიც არის გუნდისთვის. იგივე ჩემი აზრით შეუძლია რომ სანდროს იყოს, თან სანდროს უკეთესი როლი აქვს, დრეს საბონისს, ესეც უნდა აღვნიშნოთ. ერთი რაღაცის უკეთესი სამკულიანს და უფრო გაწელავს დაცვას და ანუ უფრო space ანუ სივრცის შემქმნელის უფრო იქნება თავის გუნდში. სტრეჩი თუ იქნება, სტრეჩი ნებისმიერ შემთხვევაში სივრცეს ხსნის და დრეონ ძალიან კარგად თამაშობს. დრეონ დელ NBA-ში ათლეტების პირობებში ეგ ძალიან კაია. ნახე, ოღონდ მე რისი თქმა მინდოდა. სანდრო მამუკელაშვილს რამდენად აი ვერ ხვდები მე სანდრომ როგორ უნდა გაიჩეროს NBA-ში ბურთი იმდენად ხშირად, რომ პოინტ ფორვარდის უწოდო სტაბილურად პოინტ ცენტერი, ანუ პოინტი რო უწოდო, ანუ სანდრო შეძლებს ასე ვთქვათ იმხელა როლის მიღებას მომავალში, აქვს მაგის პოტენციალი შენი აზრით? მე მგონია რომ ბურთი გაუჩი, ბურთი მისცე დიდხანს ხელში? კი, სანდრო რო ამოვა პერიმეტრზე ბურთი მიცე და შემდეგ ის ანუ მე იმას კი არ გულისხმობს რომ ბურთი უნდა ატრიოს და ანუ ზედ უნდა დააკეთოს. ანუ დიდხანს რო გააჩეროს ხელში? დიდხანს გაჩერებას ამას გუნდის ტოპ 3 და ტოპ 4 როა ეგეთი ტიპები აკეთებენ. ხო, მაგას გულისხმობ, რომ აქვს პოტენციალი. კი, კი, აუცილებლად. ჩემი აზრით სანდროს აქვს პოტენციალი, რომ გუნდის ლიდერიც იყოს და ფრენჩაიზის მოთამაშეც რო იყოს, ეგეც გონია მაგის პოტენციალს. მოიცე, დავაზუსტოთ. შენ ფიქრობ, ანუ მე ეხლა კი არ ვიძახი დღეს და წინააღმდეგები, არა, უბრალოდ ვაზუსტებ, რომ გიორგი ზურაბიშვილი ფიქრობს, რომ სანდრო მამუკელაშვილს აქვს პოტენციალი, იყოს ფრენჩაიზის ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშე და გუნდის ლიდერი. კარგი გუნდის ლიდერი ამ. კი, კი. გუნდის ლიდერი. ახლა ნიუკის ლიდერი ვერ იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად მგონია, რომ გაიზრდება თუ გააგრძელებს ისევე მუშაობას თავის თავზე, როგორც მუშაობს და რამხელა პროგრესით სანდროს ჰქონდა კოლეჯში, ესევე თუ გააგრძელებს თავის კალათბურთზე მუშაობას, მე დარწმუნებული ვარ, რომ მას აქვს პოტენციალი, რომ იყოს ძალიან ძალიან მაგარი კალათბურთელი და თუნდაც ფრენჩაიზის მოთამაშე, ფრენჩაიზის მოთამაშე შეიძლება გადამეტებული არის, რადგან ასე ვთქვათ, ისეთი სუპერვარსკვლავები არიან NBA-ში, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ შეუძლია სანდროს იყოს გუნდის ლიდერი. სტილით, მაგ სტილით გაუჭირდება. იცი რა არის? მე არასოდეს არ მიფიქრია მაგდენად მაღალ დონეზე, რამდენიც ახლა შენ სანდროზე გიფიქრია და მითხარი, ხო? მე სანდროს მომავალში სიმართლე გითხრა, ყველაზე უფრო სამართლიანი მიდგომა
ჩემს ტვინში სამართლიანი მიდგომით, სანდროს ხედავ ნებისმიერ გუნდში შეუცვლელ ფიგურას, რომელიც შემოვა ბენჩიდან. მაგრამ ფრენჩაიზ მოთამაშედ არასოდეს წარმოვიდგენია და გაცილებით მაგალი ჭერი აქვს ასე ვთქვა სანდროს. ხო და მიცი რა მინდა გითხრა, შენ სპირს შახარი. რა ვიცი, ვისურვებდი რომ შენი ვარაუდი გამართლებულიყოს და ჩემი არა. საერთოდ გაცამტვერებულიყოს ჩემი ვარაუდი. კარგი ბატონო, ეს ეროვნულ მოტივებზე ვავაგეთ მაინც დღევანდელი პოდკასტი. უამრავი სხვა რაღაც დაიწერა. ბრუკლინი საინტერესო სასაუბროა, იმიტომ რომ წინა პოდკასტებში რატომაც გამოგვეტოვა და ეხლა თუ ვისაუბრებ. ბრუკლინი შარშან მე უპირობო ფავორიტი მეგონა და ვაყენებდი უპირობოდ. ამ სეზონში თუ შარშან ვიცეხი, შარშან ვამბობ. თუმცა შარშან ძალიან არ გაუმართლა ბრუკლინს პრაქტიკულად, ნუ ტრამვების ფონზე გაუჭირდა და სხვათა შორის 2 სანტიმეტრმა გადაწყვიტა. კი, კი, ძალიან ახლოს იყო მაინც მილუკი რო გამოეგდო ჩემი აზრით გახდებოდა ჩემპიონი შარშანაც. ნუ წელს ახლა აქ კაირის ფაქტორი არის იმდენად კითხვის ნიშანი რომ ძალიან რთულია რამე თქვა და შეაფასო. და ტრეიდებას უპირებენ. ხო, უპირებენ კაია ვის მომდება კაირის აყვანა ეგ არის მაინც თორე. რატო იგივე ინდიანა შეიძლება აიყვანოს მარტო იმიტომ რომ ბოქს ოფისზე ყოლა. არ ვიცი, აი ვნახოთ. ეგეთ ინდიანას ვერ ვიტანდები. იმას გულისხმობდი რომ ხელსაყრელი ასე ვთქვათ დილის პოვნა გაუჭirdება ბრუკლინს. შესაძლოა ნებისმიერზე დათანხმდეს, ნებისმიერზე მოუწიოს დათანხმდეს იმის გამო რომ გაცვალოს კაირი. ანუ გაუჭirdებათ ჩემი აზრით კაირის სანაცვლოდ მიიღონ ის რაც უნდათ, ასე ვთქვათ და და უცებ რო ბენ სიმონსი და კაირი ირვინგი გაიცვალონ წარმოვიდგინე. ხა ძალიან არ მგონია ეგ ამბავი, მაგრამ ჩემი აზრით ჰარდენი უნდა იყოს გამთამაშებელი. და ბრუკლინმა უნდა მოიყვანოს კაირის ნაცვლად უფრო დაცვითი სტილის უკანა ხაზელი მსროლელი ვიტყოდი, აი უფრო მეორე ნომერზე უნდა იფიქრონ. ეგრე ხარ, რა ვიცი, ეგრე მიჭერს ძალიან, რა თქვა, აი პროფილურად ვამბობ, ხო? აი ხა იდეალური ტიპი, აი ყველაზე სწორი ტიპი. ჰარდენს ვათამაშებდი პირველ ნომერზე აუცილებლად და მოიყვანდი უფრო აი დაცვითი სტილის. ხო, იმიტომ რომ ჰარდენი და დურანტი ორი ბოლდენდლერი არის, უნდა მოიყვანო ისეთი ტიპი, რომელიც და ისედაც ბოლო წლებში ჩემი აზრით ჰარდენი უფრო პლეიმეიკერი გახდა ვიდრე შუთინგარდი არის ჰარდენი და მგონია რომ პირველ ნომრად უკეთესი არის. მიუხედავთ იმისა რომ ბევრ დაკარგვას აკეთებს და ზოგადად არასტაბილურია და წელს ცოტა ისე მაგაში დურანტი რო ინიციატივას გადაიბარებს ნაწილობრივ. თუ შევა რიტმში ჰარდენი, ვიცით რომ სამყაროში ერთ-ერთი საუკეთესო ყალბურთელია შეტევაში და პრაქტიკულად შეუჩერებელია. მე უფრო მოიყვანდი აი დაცვითი სტილის კალბურთელების დეფიციტი არის. კაირი ირვინგის ტრეიდზე მიფიქრია სხვათა შორის და ინდიანაში მიფიქრია და გეტყვი ორ კაცს ვისი წამოყვანად შეუძლიათ, მალკომ ბროგდონი და მაილს ტერნერი. ხო, მაგორი არ დამჯანტელობა. მაგორი კაცის მოყვანა შეუძლიათ და ნახე რა ხუთეული გამოდის. აღონ ბროგდონს თუ ვათამაშებთ ოფბოლზე და მხოლოდ მაშინ იქნება ონბოლი, როცა ზედმეტად ბევრი როლ პლეიერ ყველა ისურის. ნახე ხო. ჰარდენი, ბროგდონი რომელიც დაცვას აბალანსებს. ჯოჰარისი, დურანტი და მაილს ტერნერი. ვერა? კი, არა, ეგრე. ხო, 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 მაგარი გუნდი. ეგრე, ხა იმას თუ თამაშობ კომპიუტერსა რაც გინდა, ვისაც გინდა გადაიყვან. აი, რატო, რატო არ გამო? ეგრე არ ხდება. და ჯპიქს მივამატებდი მე. ინდიანას არ ვიცი ხა, ან ჩემი აზრით კაირი არის ძალიან პრობლემური, ასე. ნუ ხა კაირის უნდა შეუთანხმ. მე შენ მე მგონია რომ კაირის კალათბურთი დამთავრებული არის, იმიტომ რომ კაირი ეგრე აღარ უნდა თამაში ფაქტია რა. ას მისი გონება და მის ეხა თუ კიდე გადაუტრიალდება და თუ კიდე მოინდომებს ეგ თალკე ამბავი არის, მაგრამ ძალიან რთულია ადამიანს რაღაც დააძალო ზოგადად. მით უმეტეს ადამიანს რომელიც არის ირვინგს რო ვერ დააძალებ ეს გავიგე. მით უმეტეს რომელიც უკვე ჩემპიონია, რომელმაც ფიტრალიზაცია უკვე მოახდინა, ფულიც იშოვა და ეხა თუ სხვა რაღაცაზე ფიქრობს და სხვა ინტერესები აქვს, ძალიან რთულია რომ ასეთ დროს ითამაშო იგივე დონეზე როგორც თამაშობდი და მე მგონია რომ მე რო ვიყო გუნდის მენეჯერი, ნამდვილად არავის არ გავცვლიდი კაირიში. არც ერთ კალათბურთელს არ გავცვლიდი, ანუ არ მომინდებოდა უბრალოდ რომ კაირი გუნდში მომეყვანა. იმიტომ რომ აქ მხოლოდ ინდივიდუალურ თამაშზე არ არის, აქ არის გუნდში შემდეგ ატმოსფეროზე. აი ერთი გუნდიც არის, სადაც ეკოლაფერი შეიძლება. ერთ გუნდს აქვს ძალიან. აი ნიუ-იორკ ნიქსი ან აი ნიუ-იორკ ნიქსის ნაირი გუნდი თუ აი აიყვანს კაირის, აი რეკლამისთვის და მაისურების გაყიდვისთვის იქნება. მოდი მე დაჟე ჩემი აზრით არის ერთი გუნდი, რომელსაც რაღაც მხრივ მორჯულებისკენ, მაგის ბჭალებში მორჯულებისკენ ნაბიჯის გადადგმა შეუძლია. ეგეთი ჯერა რო კაირის მორჯულებს. აი აი გარემოში მოხდება, მე შენო მიხვდეს მაყურებელი. ისეთ გარემოში მიხვდება, მოხდება, სადაც ექნება ჰარმონია, სადაც ძალიან სერიოზულად იმუშავებენ ამაზე ფსიქოლოგიურად. ეგეთი გუნდი არის მაიამი ჰიტი. და მაიამი ჰიტს ვერანაირად ვერ დაგეთანხმები.
რომ მაიამის მითხარ მაიამი ჰიტი არის ყველაზე აი ყველაზე ვორკოჰოლიკი გუნდი საერთოდ NBA-ში. ის კაირი კაირი ეგეთ გუნდში ფიზიკურად არაფერი. ანუ კაირი ირვინგი რა ეზარება არ შანსი არა. ვარჯიშ ეზარება? ვარჯიშ ეზარება და ყველა ეგეთ ატმოსფეროში კაირის ეხლა უნდა რომ იყოს ფეხფეხზე გადადებული, რაც სხვა რაღაც ინტერესები რაც აქვს ის. მე არ გამიგია სიმართლე გითხრა რომ კაირი ირვინგი არ არის. ვორკოჰოლიკზე არა მაქვს ლაპარაკი. აი ეგეთ გუნდში ჩემი აზრით რა თქმა უნდა შენ ამბობ იმიტომ რომ იდეალური იქნება რომ ეგეთ ატმოსფეროში მოხდეს ხაერი და მისგან მაქსიმუმი ასე ვთქვათ გამოიგო. ვლადიმერ სტეფანიაზგან რა კულტურა აქვს იქ? მაიამი არის ყველაზე ვორკოჰოლიკური გუნდი საერთოდ NBA-ში და დღესაც ხო როგორი კალბურთელები არიან იგივე კაილოური ერთ-ერთი ყველაზე მშრომელი სპერსზე მეტად ვორკოჰოლიკური? ითვლება, ხა ესე რთულია, ხმე არც ერთ შიდა სამზარეულობიც არ ცნობს, მაგრამ ესე ითვლება და კალაბურთელებსაც რო გადახედო, ხო? ჯიმი ბატლერი როგორი მოთამაშია, ვინმე რაღაცას გაახალტურებს ვარჯიშზე და თვითონ იქნება პასუხისმგებელი ბატლერი, რომ ის გუნდში აღარ იყოს ის მოთამაშე. კაილოური და ესეთ კალაბურთელებს იზიდავენ, ასე ვთქვათ, ხო? ვორკოჰოლიკ მოთამაშეებს, პიჯეი ტაკერია, ვინც დაიმატეს, ესეთივე პროფილის კალაბურთელები დაიმატეს, ვინც ჯდებიან აი ამ ფილოსოფიაში, ხო, რაც არის. მიმწოლი ტიპები რო არის. კი, მიმწოლი და ყველა თამაშობს, მაგარ დაცვას და პლუს სროლა, აი სროლა და დაცვა, ამაზე არის აწყობილი გუნდი და აი კაირის თვითონ გაუჭirdება ეგეთ ატმოსფეროში, ამ ასაკში და ამ დროს. არა, არა, მე არ გეუნები რომ იქ იდეალურად ჩაჯდება, მაგრამ ვისაც შანსი აქვს მეთქი რომ ეგ სიტუაცია კაირი ცოტა მოთოკოს, ეგ არის მეთქი მაიამი ჰიტი. ჩემი ეს. ხო, არის შენი ლოგიკა. სპერსის არა და მაიამი ჰიტი. ეგრე მგონია. ხო, და ბრუკლინსაც შეეხება, ბრუკლინმა კაირი უნდა დაივიწყოს და აი ნეშს ძალიან რთული ამოცანის წინაშე არის. როგორ აი როგორი როტაცია კონდეს, ხო, ეს არის არ არის სიოლი ხა. ვინ იყო სასტარტო ცენტრი, იყოს გრიფინი, იყოს ლამარკუს ოლდრიჯი, ბემბრის წავიდა რამდენიმე თა, აი აქ დაცვა არის მთავარი ხა, შეტევა ისედაც ძლიერი ყავს ბრუკლინს და ისეთ კალაბურთელებზე უნდა შეჭერდეს არჩევანი, რომლებიც ასე ვთქვათ დააბალანსებენ გუნდს და იმ მინუსებს გამოასწორებენ გუნდს, რაც აქვს. არ იქნება იოლი ნეშისთვის. ვინ უნდა იყოს მან სტარტერი? აი არ ვიცი, რთული არის ახლა ჩემთვის თქმა. კლაქსტონი არ უნდა იყოს გასული. არა, კლაქსტონი ნამდვილად არა. მე მაინც გონია რომ ლამარკუს ოლდრიჯი ძალიან მაგალი კლასის მოთამაშეა და ლამარკუს ოლდრიჯისნაირი ტალანტი გადასაც გუნჩი არა თამაშე, იმიტომ რომ არა მაგას ვამბობ. მაგას ვამბობ, რომ აი იმდენად მაგალი კლასის კალათბურთელია ლამარკუს ოლდრიჯი, რომ ჩემი აზრით აუცილებლად უნდა იყოს სასტარტო მოთამაშე, მაგრამ ან სხვა ფაქტორებიც არის, ხო, იგივე სკამიდან გაძლიერება თამაშის, ანუ ეგრე არ უნდა უყურო, უნდა უყურო მონაკვეთები თამაშის მონაკვეთები, რომ ყველა მონაკვეთში შენი გუნდი წარმოადგენდეს ხიფათ. თუ თქვა დააწყებინე ყველა ლიდერს და მეორე სკამიდან სუსტები შემოიყვანე, იმ მეორე პერიოდში და მესამე პერიოდის ბოლოს გვალვა გექნება და წააგებ თამაშს. მოკლედ მან ძალიან ბევრი ნიუანსი არის. მარტივად თქვა ეგ რა, ყველაზე მარტივი რა არის, იცი? რეგულარულში წვალებით გახვალნა, პლეიოფში მოგიწევს ჭადრაკის თამაში და ხო, პლეიოფში უკვე მეჩაფებია. პლეიოფში მთავარი არის ყოველთვის მეჩაფი, ვისე თამაშები. მეჩაფი, ანუ ესე შაბლონურად დადგენილი მეჩაფიც არა, მეჩაფის შექმნა შეიძლება, ხო? თან ისეთი სიტუაცია შეიძლება, მეჩაფი უნდა შექმნა, ეგ არის ერთ-ერთი თემა. მეჩაფი მე ვას უ ეს სიტყვები. მის მეჩზე მქონდა ლაპარაკი და არა მეჩაფზე. მის მეჩი უნდა შექმნა. ხო, მეჩაფი კიდე ნაკლებად შეიძლება პლეიოფში, ანუ როდესაც ერთი სერია არის და შეიძლება 7 თამაში იყოს სერიაში, ძალიან მნიშვნელოვანი ხდება ვინ ვის აყავს, ვინ აყავს, ანუ ერთი ერთზე ვის წინააღმდეგ უწევს თამაში ვის. ეგ არის ხოლმე გადამწყვეტი. აი, მან უკვე აისო ხდება მნიშვნელოვანი. პლეიოფში აისო სერიოზულად მნიშვნელოვანი ხდება. კი, პლეიოფში როგორ წესი აისო ძალიან მნიშვნელოვანი არის. ის კალათბურთელები, ვისაც შეუძლია რომ თავის ის როლას შექმნას, გაცილებით მეტად ფასოს პლეიოფში ვიდრე რეგულარულ სეზონში. და მანდ ერთი კაცია, რომელსაც შეუძლია თავის ის როლას შექმნას და უბრალოდ იმ ხელას იმაღლიდან შექმნას, ეგ დურანტზე მაგ რა თქმა უნდა ლაპარაკი. ეგ სროლა იმ ხელას იმაღლიდან შექმნას, რომ უბრალოდ აი დურანტი უბრალოდ დაუცველი კალათბურთელი. დაუცველი, აი ჯეიმს ჰარდენი შეიძლება უფრო მრავალ მხრივ იყოს აისოში, მაგრამ ნამ ბევრად უფრო რთულია კევინ დურანტის და მაღალია ხო, რა ჩემი აზრით დურანტი ყველაზე მაგარი კალათბურთელი არის სოფლიოში, ეს ჩემი პირადი აზრი არის. ახლა ხო? კი, ან რო აიღო მთლიანობაში აი ეს უნარების სკილსეტი, რო აიღო, ჩემი აზრით დურანტი ყველაზე მაგარი მოთამაშე არის. იმის მერე, რაც დაცვასაც მოუმატა და აი გოლდენ სტეიჩიაც გადავიდა მას მერე, რო დაცვაშიც უმაღლეს დონეზე და ელიტურ დონეზე აიყვანა ეგ კომპონენტიც, ჩემი აზრით ყველაზე სრულყოფილი კალათბურთელი გახდა. ერთი ვიცი რომ დურანტი ყოველთვის კაი დამცველა, ისტორიაში კაი დამცველად დარჩება.
კი, ეკვადორი თავიდან არ იყო კარგი დამცველი ნამდვილად ოკლაჰომას პერიოდში, მაგრამ ეხლა არის ნამდვილად კარგი დამცველი ძალიან თანაც და ნუ მიუხედავთ იმისა, რომ ჩემი საყვარელი კალბურთელი დღეს კარი არის და მინდა რომ MVP კარი გახდეს და ასე ვთქვათ, კარის თამაში გახდება კი ეს. ჩემი აზრით გახდება კი. კარის თამაშიდან ასე ვთქვათ, ყველაზე დიდ სიამოვნებას ვიღებ. აი მთლიანობაში მე ვიტყოდი, რომ ლებრონი ლებრონია, ამაზე არ ვსაუბრობ, ხა ლებრონი. იდე ლებრონო? შენი აზრით. აი დღეს მე ვიტყოდი, რომ დურანტი დურანც აი არჩევანი არადანი რო იყოს. არჩევანი რო ვიყო, დურანც ავირჩევდი ასე ვთქვათ, პირველ კალათბურთელად გუნდში. ხო. მაგრამ ნუ ეს გემოვნების საკითხიც არის და მთლიანობაში ლებრონი უფრო დიდი არის ჯერჯერობით, მაინც ვიტყოდი, ვიდრე სხვა ყველა, ვინც თამაშობს კალათბურთს, მაგრამ აქვს 1-2 შანსი იგივე დურანც იგივე კარის, თუ გაგრძელდება Golden State-ის დინასტია და თუ კიდე რამდენიმე საჩემპიონობაშიც მოიგებს კარი, შემდეგ უკვე სხვა ანუ დისკუსიები შეიძლება წავიდეს. All time-ში ანუ შეიძლება რომ კარი გაეჯიბროს ლებრონს, შენი აზრით. კი, ჩემი აზრით შეიძლება გააჩნია როგორ გამოიტარდება შემდეგი სეზონი. დურანტ ჩემს შანსი არ აქვს, მაგრამ კარის აქვს შეიძლება. დურანტს ყველანაირად ექნებოდა შანსი რომ არ მიეღო ძალიან დამაზიანებელი გადაწყვეტილებები თავისი ლეგასისთვის. ხო, ანუ ფაქტი წინაშეა თო ეხლა აღარ აქვს შანსი. ანუ კარის აქვს. მე მაინც ეგრე ვერ ვიტყოდი რომ შანსი აღარ აქვს, იმიტომ რომ ნუ ბევრი წელი აქვს კიდევ დარჩენილი დურანტს ათამაშოთ და გააჩნია რამდენ ჩემპიონობა მოიგებს და ანუ ყველა ეს გადაჭრით ვერ ვიტყოდი, მითუმეტეს ესეს დურანძე ვლაპარაკობთ და მის შესაძლებლობები ვიცით ყველამ კარგად, თუმცა ძალიან დააზიანა დურანტმა თავისი ლეგასი იმ ფაქტით, რომ უბრალოდ გადავიდა ისეთ გუნდში, რომელიც უკვე ჩემპიონი იყო და ეს ყოველთვის იქნება, ასე ვთქვათ, ყოველთვის წამოაძახებენ ამას, რომ იოლი გზა, ანუ აირჩია დურანტმა და არ აირჩია ის გზა, რომელსაც ირჩევენ ლეგენდები და რომელსაც ირჩევენ, ასე ვთქვათ, ის კალათბურთელები, ვისაც აქვთ ამბიცია, რომ იყვნენ ყველა დროის საუკეთესოები. კი ბატონო, წაგან შენ თქვი რომ ჯეიმს არდენის გვერდითო რომ აი მაგაზონ ჟელობდით როგორი მოთამაშე შეიძლებაო და ეხა ბევრი შეიძლება გაუკვირდეს, მაგრამ იცი რომ იცი ვინ გამახსენდა? ტორონტო რეპტორს ეხლა ორ ნომერზე ყავს ბიჭო ხანდახა რომ გავიჭედები ამ სახელებზე. ტორონტო რეპტორს ვინ ყავს ორ ნომერზე? ბიჭო ანდაი ენის წერზე მადგას და ვერ ვამახსენებ ხა რომელზე ამბობ. კაი, აქ დაგვიწერენ მერე და მიხვდები ეგრევე. ესე იგი, არის დაცვაში ძალიან ძლიერი, ძალიან სერიოზულად, აი როგორ ძალიან მიმწოლი, ძალიან კაი სროლა და საჭიროების შემთხვევაში დრიბლინგზეც იღებს ეს არა ქვე გარი ტრენტი, გარი ტრენტი ჯუნიორი, არ დამიწერს კარგი სეზონი აქვს, წელს კარგი სეზონი აქვს საერთოდ. შორშანაც ბოლოს კარგი სეზონი ქონდა. ანუ მაგალი კლას კალბურთელებზე ვფიქრობდი, ანუ ვინ შეიძლება და კაირის ნაცვლად ხა გარი ტრენტი, კაირის ასე ვთქვათ შემცვლელი ვერ იქნება. არა, შემცვლელი არა, სტილზე ხო, გარი ტრენტი. ძა რომ მოინდომა კაირი რო შეიძლება ტორონტო სულ არ მოქცეს. დაწინდანად მაგრამ როგორც ევერიბრე, ევერიბრელიც ხა ბევრად უსტია, აი გულისხმობ, აი პროფილურად, აი ეგეთი სტილის კალბურთელი ჩემი აზრით. რო დააბალანსოს და განკარგავებასაც დაუდგეს. ხო, ისე არის ვინმე შანსი. მე მაინც ბროგდონზე ვფიქრობ, მაგრამ ნუ არ ვიცი. ბროგდონი ძალიან მომწონდა სხვათა შორის, მაგრამ ინდიანაში რაღაცა, ინდიანა ზოგადად იმდენად არ მომწონს, რომ ბროგდონიც აღარ მომწონს. ხო, ახლა ბროგდონი ძალიან წვენი, ძალიან წვენი ყალბურთელია, საკუთრებულ ლიდერად ვერც გამოიყენებ, უნდა ნახე დროშა და გაფრინდა რომელია. All time ხუთებს აღარ გეკითხები, იმიტომ რომ წინაზე უპასუხე უკვე და არ გვინდა, იმიტომ რომ აი ეხა ისე ვართ, აი თქვენც რო აქ იჯდეთ მიხვდებოდით რომ გიორგისას თქმა უნდა მე თქმა მინდა და რაღაცა ვცდილობთ რომ ჩავატიოთ რა. ლეიკერსზე მინდა რომ ვისაუბროთ რა, იმიტომ რომ მაინც არ ვლაპარაკობ ლეიკერსზე იმდენს და მე მგონი რომ მეც ვფიქრობ რომ საინტერესოა. კი კი. შენ თან მკითხე რომ რასელოდებიო თუ რასელოდებოდიო, ხო? ხო, რამდენად კმაყოფილი ხარ ლეიკერსის თამაშით ზოგადად და როგორც შემატკივი ვარი? არო, ეს არ არის ჩემი ლეიკერსის ფანი, ეს არ არის ჩემი ლეიკერსი რაც ახლა ხდება. მაგრამ შანსი აქვთ. შანსი აქვთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ცოტათი მაინც რაღაცებს აბალანსებენ სხვათა შორის. უესტბრუკიც ცდილობს თითქოს რომ თავისი როლი იპოვოს, მაგრამ როდემდე გაგრძელებს უესტბრუკი მაგაზე? ძალიან ძალიან რთული სამუშაო ჩასატარებელი. ჩვენ ვიცით რომ ფრენკ ვოგელი კარგი სპეციალისტი არის, ნამდვილად განსაკუთრებით დაცვას ძალიან კარგად ალაგებს და მე ლეიკერსის გულშემატკივარი არასდროს ყოფილი ვარ. თუმცა წელს ყველაზე მეტად მინდა რომ ლეიკერსის წარმატებას მიაღწიოს, იმიტომ რომ ზოგადად მიყვარს ხოლმე ბებრების გულშემატკივრობა და ანუ
ესე თქვა ჩამოწერილი კალაბურთელების მინდა ხოლმე რომ რაღაცა აი კარმელო ძალიან გულშემატკივრო. რაგინა დიდი სიამოვნებით დაგითხობ საგულშემატკივროდ ბებრების ლეიკერს დაგიხო. ხო არ მე თავიდან რასაც ვამბობდი რაც არ მომეწონა ლეიკერსის მიდგომაში ეს იყო ის რომ თანამედროვე კალაბურთელებს მსროლელების გარეშეა გუნდი ძალიან რთულია. ლეიკერს შემიძლია მსროლელები ჭირდება, უფრო სტაბილური მსროლელები რო ყავდეს 1-2 უკანახაში ცუდი არ ექნებოდა და ასევე მთავარი არის თავარი ფაქტორი ჩემი აზრით ენტონი დევისის ფაქტორი არის რომ ენტონი დევისი იყოს ჯამრთელი და მან ითამაშოს თავისი 100% თუ იქ შეძლებს რომ იყოს ის ენტონი დევისი ფაქტორი წონაში რომ მოიმატა არ მომწონს და რაღაცებს ვერ აკეთებს მე არ მომწონს რომ ენტონი დევისიც აი გოგაზეც თქვი ზედმეტად გადაერთო ამ ჯამშათებზე და ზედმეტად დიდ როლს უთმობს უკვე ანუ აი თითქოს სტილობს რომ ნაკლებად ფიზიკური კალათბურთი ითამაშოს ნაკლებად უფრო მოერიდოს ტრამვებს და აი ცოტა ხალტურობს ასე ვთქვა ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მე რო უყურებ ხოლმე ის თამაშს ასეთი შტაბეშტილება მჩება რომ აი სტილობს კი იზღვევს თავს და ხო კი კი ეგ არის თავარი კითხვის ნიშანი ლეიკერსისთვის რომ ჯამრთელობა რომ ყველა იყოს ჯამრთელი და შემდეგ მეორე რომ მწვრთნელმა იპოვოს სწორი როტაცია იმდენი აი თანაბარი თითქოს კალათბურთელი იყავს ხო თანაბარი დონის ლეიკერს რომ რთული არის მწვრთნელისთვის ვინ დატვირთოს მალიკ მონკსმიც ეს მეტი დრო ვისმიც ეს აი ცენტრი ვინ რომელი მონკი ან ნანი რა მაინც უნდა მიიღოთ ხო აი აი რომელი აი არ არის ეს იოლი ასარჩევი ხო ორტონ ტაკერი კარგად გამოიყურება მასაც ჭირდება დრო ცენტრზე ვინ გამოიყენოს უფრო მეტად დეანდრე ჯორდანი და ტვირთოს ჰოვარდი და ტვირთოს ნუ მან ხში მან ცალებად უნდა ხდებოდეს კი და აი ჰოვარდი აუცილებლად გამოიყენებს სწორად იმიტომ რომ ჰოვარდი ძალიან სწორად გამოსაყენებელიც არის მან ნახე ხა მან როგორი რაღაც ხდება ეს ხათა შორის ბინსვეთან ხმები მაგაში 100%-ით რომ ლებრონის ამბავია ეგ რატომღაც ეს ვესტბრუკი ლებრონი დეივისი დეივიზი არა მახლა პარკი ვესტბრუკი და ლებრონი ერთად არიან ვაბანგზე წასვლა ვამბო მithkhoms და კიდევ ვამბო ვაბანგზე წასვლა თუ ეს გამოუვა ხო ძალიან სერიოზულ კითხვის ნიშნებს გააჩენს თავის გოუთობასთან დაკავშირებით ანუ მასა უკვე ხო რაღაც ხარი გადაერთვება რომ ეს ხო არის გოუტი მე მაინც გონია ეს ჩემი აზრია რომ ლებრონთან ერთად ყოველთვის უფრო მუშაობდა ის მიდგომა რომ პირველი ნომერი ასე ვთქვათ გამთამაშებელი ყოფილიყო კარგი მსროლელი რო გავიხსენოთ ხო თუნდაც კლივლენდში კაირი იდეალური იყო მაიამის პერიოდი რო გავიხსენოთ ჩელმერსი და ასე ვთქვათ ის სტილის კალათბურთელები რო ლებრონი თავი პირველი ნომერი ყავდა კი თვითონ არის ძალიან კარგი პლეიმეიკერი გასაგებია რომ ასაკში უნდა ლებრონს რო ვიღაცას გაუნაწილოს ეს ტვირთი ამ სუ ის არ ათამაშებდეს სპორტს მაგრამ მე მგონია რომ ლებრონს უფრო ჭირდება გარშემო უფრო სივრცის შემქმნელი მოთამაშე ვინც წელავს დაცვას და აი ვესბრუკისნაირ გამთამაშებელს უფრო ვარჩევდი მსროლელ გამთამაშებელს მაშებელს ასე თქვა სწორ აი სტილის სწორობის ვიტყვი მე ახლა ძალიან ძალიან უცნაურ რაღაცას რომ საერთოდ შეიძლება რომ ლებრონისგან გაცილებით უფრო მაღალი შედეგები გვენახა რომ ყოლო და ისეთი გამთამაშებელი სულ გვერდით როგორც სიტყვაზე მაგათად კრის პოლია და ისეთი აი იგივე კაირი ირვინგი რო ყოფილიყო აი რინგსო დაეოკებინა ეგო და დიდხანს ყოლოდა ლებრონს ლებრონს რომ მეტი დაცვის მეტი დასვენების საშუალება ქონოდა შეიძლება ჩვენ გვენახა გაცილებით შედეგიან ლებრონი გაცი შედეგიან გულისხმობ ტიტულებით და შეიძლება მეტი ქულაც ქონოდა ამიტომ ანუ სულ პირველი ნომერი შეიძლება პასით კი არ ჩაგდებულიყო მისი პასით ქულა მას მიიღო პასი და ისე ჩაეგდო ანუ მე მგონი რომ ადეკვატურად მოკლებული არ არის იანისის ასე ვთქვათ ფუნქცია იანისის სტილში რო ეთამაშა ლებრონს მაგას გულს მგონი ბევრად უფრო მრავალმხრივი შეტევით და ბევრად უფრო კარგი სროლით აქ ერთი ხო ბენ სიმონსე დაწერეს და სხვათა შორის მე მგონია რომ სიმონსის და მაკალუმის ტრეიდმა გაღვიობა დაიწყო მაკალუმის და სიმონსის რატო არა ბენ სიმონსის და მაკალუმის ერთი მაკალუმი ფილადელფიას ძალიან მოუხდება სიმონსი მაკალუმი ვის არ მოუხდება მაგრამ ხო სიმონსი არ მოუხდება პორტლენდ არა არა რატო არ ვიცი რა ვიხა მაკალუმი ჩემი აზრით ბევრად მაგარი კალათბურთელია ვიდრე სიმონსი მაქედან დაიწყოთ ნუ ეხა ეგ ძალიან შედარებითია მე გულისხმობ რა ისიცი ლილარდი და ანუ ლილარდი მეორე ნომერზე უნდა გადაიყვანო თუ რა სიმონსი რატო უნდა გადაიყვანო ლილარდი მეორეზე ლილარდი პირველი ნომერი ორ ნომერი ნორმან პაუელი 3 რობერტ კომინტონი 4-ზე იყოს მენ სიმონსი. რატო არა, რა. 4 რეალურად 4 თამაშობდა და ეხლა უბრალოდ პოინტ ფორვარდი იყო. ნუ კაი, 3-ზე დავაყენოთ და 4-ზე კომინტონი აზრი არა. ხო, მენ სიმონს ძალიან გულშემატკივრობდი, თუმცა ეგ არ არის ცუდი გუნდი. კი. ხო, მე მაინც გონია რა უფრო გამთამაშებელი უნდა იყოს მენ სიმონსი და მაქენა დაუნდა. პოინტ ფორვარდი იყოს. 4 ნომერზე მდგარი პოინტ ფორვარდი იყოს, ცენტრი ყავს ჩვენ რომელიც ბურთს ათამაშებს, მაგრამ 4 ნომერზე მდგარი რა პრობლემაა. კი, არ შეიძლება ეგრეც იყოს უბრალოდ. და 3 ნომერზე მდგარი ტიპი მოხსნელია, კაი და რატო არა? მაკალუმი იმდენად
მაგარი კალათბურთელია და იმდენად ანუ ვერანაირად იქნება საკადრისი შეუსება სიმონსი მაკალუმის, ანუ თუ დათანხმდა პორტლენდი რატომაც არა ფილადელფია. მე მგონია რომ დამატება არ დაჭირდება არც ერთს. აქეთ იქნება ეს ტაირის მექსი რო სასტარტოში იქნება ორი აზრი არა. ტაირის მექსი და მაკალუმი იქნებიან ერთად და საერთოდ არ დაჭირდება ჩემი სუბიექტური აზრით საერთოდ არ დაჭირდება თამაც რომელიმეს დამატება. დაჟე პორტლენს არ დაჭირდება იმადგან რომ ეს დამატება ერთ-ერთი შეიძლება გაცვალოს. პორტლენდის თავი ამოცანა არის რომ დაცვა უნდა დაალაგოს თორემ და ბენ სიმონსით მაგის საშუალება აქვს მაგით ნამდვილად უკანახაში ხა ცუდი დაცვა იმიტომ რომ ლილარდი და მაკალუმი არა წინახაში კომიქტონი არის ერთ-ერთი კარგი დამცველი ვინც ყავთ მეტი ნორმან პაულს ასერჩი უბრალოდ ნორმან პაულელი პატარაა ხა ძალიან პატარაა დაცვაში რავი მე ვერ ვიტყვი ძალიან დაბალია თორემ უკანახაში არ არის ცუდი დამცველი არა მაგარი მოთამაშია ნორმან პაულელი მაგრამ შეტევაში ბევრად ძლიერია ვიდრე დაცვაში ჩემი აი ჩვენ ამოვწურეთ თემები. როგორ გინდა რომ ამოვწურო? გიორგი ზურაბიშვილი სტუმრად ყავს და როგორ გინდა თემები ამოვწურო? ეგე გამორიცხული ამბავია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა გიორგი. პირიქით დიდი მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო თემებისთვის. გაიხარე. მოკლედ, ეს იყო Six-Men-ის საკალათბურთო პოდკასტი, რადიო პოდი, სტუმარი გიორგი ზურაბიშვილი, პოდკასტერი პაატა წამალაშვილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა უთხრა მხოლოდ სვანურს და თქვენ მინდა გითხრა დიდი მადლობა. ყურებისთვის, კომენტარებისთვის და აქტიურობისთვის, რომ ცოცხალ პროცესს უწყობთ ხელს. დაგემშვიდობებით ნახვამდის. შანსი არ ერთსათი არ გეყოფა. შანსი არ არის, ერთი კი არა, ორი არის. კალათბურთზე იმდენია